დღეს ან წინასაარჩევნო გარემოს როგორ შეაფასებთ, რა გეგმებით გაქვთ, თქვენი პარტია დატოვა ძალიან ბევრმა წევრმა და რას აპირებთ თქვენ გეგმებთან დაკავშირებით, რომ ვისაუბროთ? ჯერ თავისუფლად რომ ჩვენი პარტია არ დაუტოვებია ძალიან ბევრ წევრს, სულ სამმა უარი განაცხადა გაწევრიანებული იყო ჯერ წევრია ყოფილი საინიციატივო გუნდი ხოლმე სამ ბევრი არა გაცილებით მეტი შემოვიდა ერთი საპირისპირებას ვაკეთებ დაცმევად მე მგონი აქცენტს არ გამოცხადდებია რომ რაიმე ძალიან მნიშვნელოვანი ასაკობრივობა ორის განცხადება განცხადებაც არ იყო რომ ისინი აგზელებენ პოლიტიკურ მოღვაწეობას მაგრამ სხვაგან და არანაირი პრობლემა არ ჰქონდა ჩვენთან ერთმანეთს თქო საერთოდ არაბილის პოლიტიკაში ოთხად გამომდინარეობდა და ნაშრომი ასე რომ ეს არის ნამდვილად გადაჭარბებული და ცდილობა იმისა რომ მოახდინონ აპოკალიფსური სისტემის მომავალის დახატვა თითქოს პარტია ინგრევა და ასე შემდეგ ეს ნამდვილად ასე არა რაც შეეხება წინასაარჩევნო გარემოს თეორიაში რა თქმა უნდა ეს უკეთესია ვიდრე იყო წინა ხელისუფლების დროს თუმცა ინერციით გრძელდება ის განწყობა განსაკუთრებით პერიფერიებში რომ ხელისუფლება ყველას ფერს უსმენს, ყველაფერში ერევა და შეიძლება დასაჯოს ყველა განსხვავებული აზრის მქონე პიროვნება და ეს ინერციით ეს თემა მუშაობს, რასაც ძალიან დიდი წარმატებით იყენებს ზოგიერთი რეგიონალური ლიდერი, რომლებიც ცდილობენ დახატონ სიტუაცია ისე, რომ ისინი არიან ფავორიტები დღევანდელი ხელისუფლების ბიძინა ივანიშვილის და აქედან გამომდინარე თუ მათ არ ექნებათ ხარდაჭერა, ქვეყანა დაიქცევა და ქვეყნის აქციების თანამონაწილე გახდება ყველა ის, ვინც კი მას ახარჯებს. ზოგიერთები უფრო შორს წავიდნენ და უკვე რიხით აცხადებენ, რომ პირველ ტურში დაამთავრებენ არჩევნებს და იმაგრებენ და ასე შემდეგ. და ეს ხდება 50%-იანი ბარიერის პირობებში, როცა ათეული ღირსეული პიროვნება იყრის კენს, ეს გამეტანა. სინიკოსი უნდა იყოს პიროვნება, რომელიც თავის თავისუფლებას მისცემს ადღირსეულ პიროვნებაზე ჯამურად დააყენოს თავი უფრო მაღლა. აქ ორი ვარიანტი, ან მას რაღაც საავადმყოფობა აწუხებს, კანდიდატების მანია, ან მეორე რომ მან იცის როგორ გამოიყენოს ზომაზე მეტად ისედაც ის პრივილეგია, რომ არის სახელმწიფო წარმომადგენელი და სახელმწიფო რესურსის რეალიზება მოახდინოს მის საარჩევნო ხმებში. მე მინდა ერთი რამ აღნიშნო, რომ ყველა ის ფაქტი, რომელსაც ადვილი ჰქონდა და მოაღწია ჩემამდის, მას შემდეგ რაც მე ჩავაყენე შესაბამისი ორგანოები რესპუბლიკური აღწევობაში, ისე იქნა ყვეთილი და მსგავსი რაღაც არ მეორდება ეს მადლებს იმედს იმისას, რომ აქ ადგილი გვაქვს არა ხელისუფლების მიერ ამ რესურსის გამოყენების მცდელობასთან მთლიანად, არამედ ცალკეული პიროვნებების მიერ დიდოსტატურად გამოყენებასთან იმ განწყობის, რომელიც ბრენდის კიდევ დარჩა მოსახლეობაში. დიახ, თქვენ გიგებთან დაკავშირებით ან რას გეგმავთ, ვინ მიგაჩნიათ კონკურენტად, რამდენად გაქვთ გამარჯვების იმედი? რაც შეეხება კონკურენტებს, ახლა ჩვენ აბსოლუტურად ისეთი ნიშა გვიკავია, რომელზეც თითქმის დიდი კონკურსი არცაა. კერძოდ არიან ერთი ფავორიტები, ასე ვთქვათ, დასავლეთის ამერიკის, კერძოდ ესენია ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, თავისი სატელიტებით, თუ მსგავსი მონათესავე პარტიებით, რომლებსაც აქვს შიდა კონკურენცია, რომელიც დაიკავებს უფრო ფავორიტის ადგილს ვაშინგტონის კარზე.
ну ეს არის აბსოლუტურად ასე ვთქვათ, რაც ხელშეწყობილი, ხარდაჭერილი ყოველდღიურ, როგორც ფინანსურად, ასევე პოლიტიკურად. არის მეორებთან, ну ეს უფრო პრორუსულს, აი ღიად გამოკვეთით პრორუსულს გულისხმობ, რომელსაც შეიძლება აქვს რაღაც ხარდაჭერა, მაგრამ უნიშნელო და ეს ვერ აძლევს მას საშუალებას ძალიან განვითარდეს, მით უფრო იმ ფონზე, როცა მოხდა ასეთი ძალებიდან ძალიან ბევრის არჩევნებიდან მოხსნა. ну ჩვენ ვართ ის ძალა შუაში, სადაც რომელსაც არ აქვს რაღაც ფინანსური და პოლიტიკური ხარდაჭერა არც დასავლეთიდან, არც ჩრდილოეთიდან, რამე თუ ჩვენ უპირველეს მიზნად ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის წარდგენა, ჩვენ ეროვნულ ინტერესის პრიორიტეტულობას და ამის შემდეგ იმ დოზით თანამშრომლობა ნებისმიერ მხარესთან რა დოზითაც ეს მისაღებია და სასარგებლო იქნება ჩვენთვის. გამოსხედველობაში, ну ჩვენ კიდევ მეორე პირველ რიგში გვინდა ეროვნული ხელისუფლება, ჩვენ გვინდა მანდატი თქვენი ამ შემთხვევაში ჩვენი მოსახლეობის, რომელიც არ იქნება არც ჩრდილოეთიდან და არც დასავლეთიდან დამძიმებული რაღაც ვალდებულებებით. მოგეხსენებათ ყველა დაფინანსებას, შესაბამისი ვალდებულებებით მოყვება და გამომდინარე აქედან როდესაც ხედავთ, როგორც ხედავთ, ხშირ შემთხვევაში გარკვეული პოლიტიკური ძალებით იგივე არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც უცხოეთიდან ფინანსდებიან, ხშირ შემთხვევაში უფრო ამერიკულ ინტერესს ატარებენ ან რაღაცა რომელიღაც ჯგუფის, რომელიც შეიძლება მიუღებელია ჩვენს ტრადიციებთან, ჩვენს სარწმუნოებასთან და ლობირებენ ამას. ეს გასაგებია, ფულს ვისურვებთ. მუსიკასაც ის უკეთავს, ამიტომაც ჩვენ ეს ფული არ გვინდა, ფული ზოგადად გვინდა, მაგრამ ისეთი ფული არა, რომელიც შეგვიკვეთავს ისეთ მუსიკას, რომელიც არ ჯდება, ასე ვთქვათ, ჩვენ სამოცანებში. ასე იგი, გამომდინარე აქედან, ну რა თქმა უნდა, როგორც აღვნიშნეთ დღევანდელ პირობებში, მთავარი პრიორიტეტი არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, მაგრამ მიგვაჩნია, რომ ის რესურსი, რომელიც გააჩნდა ნატოს და რომელიც იყო პლებისციტით თუმცა გაყალბებული მაინც ხარდაჭერილი, ამოიწურა. რეალურად ვნახეთ, რომ ნატოს მეშვეობით, დასავლეთის მეშვეობით, არათუ წინ წავედით ამ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საქმეში, არამედ პირიქით უფრო დავშორდით, კერძოდ 2008 წლის ომის შემდეგ კიდევ უფრო მეტი ტერიტორია დავკარგეთ, კიდევ ოფიციალურად დააკანონეს უკვე რუსულმა მხარემ თავისი ბაზების ყოფნა ჩვენს ტერიტორიაზე, კერძოდ ცხინვალის რეგიონში და აფხაზეთში და აღიარეს კიდევაც თუმცა ცალხრივად, მაგრამ მაინც აღიარეს როგორც ერთი, ისე მეორე, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოები. ასე რომ დღევანდელი მოცემულობით, ხო და არავის ამაზე დიდი გარდა ზეპირი, ასე ვთქვათ, აღშფოთება, შეშფოთებისა, რაიმე ქმედითი ნაბიჯები არ გადაუდგავს არც ნატოს, არც ცალკეულ მისწევ ქვეყნებს. გამომდინარე აქედან მე კიდევ ერთხელ ვწუნდები იმაში, რომ ეს პერსპექტივაა ნატოსთან, ნატოზე ჩვენი იმედების დამყარება, ერთადერთი გზა რჩება ის, რომ რუსეთთან მოვახერხოთ ურთიერთობის დალაგება ისე, რომ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ წინ წამოვწიოთ ჩვენი ეროვნული ინტერესები, უპირველესად ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ეს უნდა მოხდეს იმ ფონზე, როდესაც ჩვენს გადავდგათ გარკვეულ ნაბიჯებს მათი ინტერესების, ასე ვთქვათ, გასათვალისწინებლადაც. გაინტერესებია ეს ერთის მხრივ თავისთავად ცხადია, მათ აღიზიანებს ნატოს რაიმე ფორმით ყოფნა ჩვენს ტერიტორიაზე ან ამის პერსპექტივა. მეორე ნებისმიერი უცხო ბაზების, რომელიც მის მიმართ როლადაა განწყობილი ჩვენს ტერიტორიაზე ყოფნა. ну ჩვენ რამენაირად უნდა ვეცადოთ იმას, რომ უარი ვთქვათ ამ ბაზებზე ყოველ შემთხვევაში ამ მოლაპარაკების პერიოდში მაინც ვიდრე რუსეთთან ჩვენს მოლაპარაკებას რაიმე პერსპექტივა კიდევ გააჩნია, რა თქმა უნდა, სავსებად შეცდომა გადავდგათ ეს ნაბიჯები. და თავისთავად ცხადია, სინქრონში უნდა ხდებოდეს რუსეთის მხრიდანაც ადეკვატური ნაბიჯების გადადგმა, რომელიც დაგვაახლოებს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან. ну თუნდაც პირველ ეტაპზე უიზო რეჟიმი მათთანაც, რომელიც ჩვენ ცალხრივად გვაქვს, ჩვენ მოგეხსენებათ, მათ მოქალაქეებს თავისუფლად შეუძლიათ ჩვენ
ტერიტორიაზე გადაადგილდე, რასაც ჩვენი მოქალაქეები არ ფლობენ ასეთ უფლებას, ასევე გარკვეული დარეგულირება მოხდეს თუნდაც იმ კონფლიქტის ზონაში ჩვენი მაცხოვრებლებისთვის მათი მდგომარეობის ერთგვარად მაინც გაუმჯობესების მიმართულებით, კერძოდ იქ არის ცალკეული შემთხვევები, როდესაც სასოფლაოებზე არ შეუძლიათ გადავიდე, რომელიც ნავთობხლათების მიღმა მოხდა დარჩა სალოცავებში, ასევე მოსავლის აღების დროს არის სერიოზული კონფლიქტური სიტუაციები, არის შემთხვევები მეჯრის ხელში თვალწები, როდესაც წყალსადენი გადააწყვეს ოსურ მხარეს და ის წყალი იღურება მაშინ, როცა ჩვენს მოსახლეობას ამისი დეფიციტი აქვს და ეს ძალიან ელემენტარულად შეიძლება გადაიჭრას, თუ იქნება თუნდაც იგივე რუსეთის პოლიტიკური ნება და ის ნამდვილად მოახდენს გავლენას ცხინვალის ხელისუფლებაზე, რომ აღკვეთოს ასეთი ქმედებები და მთელი რიგი სხვა საკითხები, რომლებიც ყოველგვარი ასე თქვა სტრატეგიული ცვლილებების გარეშე შეიძლება კეთილდღეობის შემთხვევაში დარეგულირდეს და რომელიც შეიძლება უკვე გახდეს საფუძველი იმისა, რომ უფრო ფართომასშტაბიანი დარეგულირება დაიწყოს იმ პრობლემების, რომელიც ჩვენს ქვეყანას გააჩნია იმ ფონზე, რომელიც რუსეთისთვის ასევე იქნება მისაღები და გადადგმული იქნება ჩვენს მიერ ასეთი ნაბიჯები, შემხედრე ნაბიჯები.